ამ საკითხზე ჩვენ ახლა შეგვიძლია სტუმართან ერთად გავაგრძელოთ უკვე საუბარი, ექსპერტი ეკონომისტი ვახტანგ ჭარაია ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას. თქვენ ახლა მოისმინეთ მონაცემები, რომელიც ჩვენ მოვიძიეთ სხვადასხვა საშუალებით, მათ შორის პირველი რა თქმა უნდა ჩვენს ტურიზმის ეროვნულ სააგენტოზე დაყრდნობით გვაქვს ეს მონაცემები და როგორ შეაფასებთ იმ სანქციების შემდეგ რა გავლენა შეიძლება მოახდინოს საქართველოს ეკონომიკაზე, თუკი ტურისტების რაოდენობა შეწყდება. მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმები და მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. ის რიცხვები, რომლებიც თქვენ ახსენეთ, ცნობილია და საკმაოდ, ასე ვთქვათ, მტკივნეულია ამავდროულად საქართველოსთვის, იმიტომ რომ როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, რუსები არიან ერთ-ერთი ყველაზე მეტად მხარჯველები და ერთ-ერთი ყველაზე მეტ ხანს გამჩერებლები საქართველოში. შესაბამისად, ეს ორი ფაქტორი და იმასთან ერთად გათვალისწინებით, რომ რუსები არიან ერთ-ერთი რაოდენობრივად ყველაზე მეტი, საიდანაც შემოდიან, რუსები შემოდიან ერთ-ერთი ყველაზე მეტი რაოდენობით საქართველოში. ეს ყველაფერი ჯამში გვაძლევს იმას, რომ ჩვენ რუსეთზე და რუს ტურისტებზე ვართ დამოკიდებული. ფაქტია, რომ ეს ასეა. ციფრებზე რომ ვისაუბროთ, რამდენი მილიონით ვართ დამოკიდებული, ანუ ფული რამდენი შემოდის რუს ტურისტებისგან თქვენი ინფორმაციით? კი ბატონო, ჯერ რო ვთქვათ, რამდენი ვიზიტორი შემოდის, 8,700,000 ვიზიტორი შემოვიდა საქართველოში შარშან. შარშანდელი მონაცემებით ვისაუბრებ, იმიტომ რომ წლის არის ჯამურია და სეზონურობა ყველაფრის გათვალისწინებით. 8,700,000 ვიზიტორიდან 1,400,000 იყო რუსი ვიზიტორი. ჯამურად დღეში არა, ბოდიში ვიზიტის განმავლობაში ისინი ხარჯავენ საშუალოდ 1365 ლარს. რაც მათ, ესე ვთქვათ, რაოდენობას, ამ თანხას და ყველაფერს თუ გავითვალისწინებთ და გადავამრავლებთ, გამოდის რომ დაახლოებით სადღაც 500-დან 1 მილიარდ დოლარამდე, 500 მილიონიდან 1 მილიარდ დოლარამდე ხარჯავენ ისინი საქართველოში. ნუ შუალედური რო ვთქვათ, სადღაც 700-800 მილიონი დოლარი არის აქედან შემოსავალი. ანუ აქ მთავარი ისაა, რომ უფრო მეტი ტურისტი შემოდის რუსეთიდან, თორე ჩვენ რო ვნახეთ სტატისტიკა, ევროპიდან და სხვა ქვეყნებიდან შემოსული ადამიანები დღეში საშუალოდ უფრო მეც ხარჯავენ, ვიდრე რუსი ტურისტები. კი, დაახლოებით ორჯერ მეც ხარჯავს მაგალითად ამერიკელი ვიზიტორი, ორჯერ მეც ხარჯავს მაგალითად იაპონიიდან შემოსული, ისრაელიდან შემოსული ტურისტები, მაგრამ პრობლემა ამ შემთხვევაში ის არის, რომ ისინი ცოტანი შემოდიან და ამიტომაც ისინი დიდ თანხას ვერ ტოვებენ საქართველოში ჯამურად. რუსი ტურისტები საქართველოში ფრენით, თვითმფრინავის გამოყენებით, ჩემი მონაცემებით საქართველოში შემოდის დაახლოებით 20-25%. ამაზე ექსპერტები წერენ სოციალურ ქსელშიც, დანარჩენი შემოდის ლარსის საზღვრის გავლით. და დაახლოებით დანახარჯი, რასაც ისინი საუბრობენ, არის 200-დან 250 მილიონ დოლარამდე. თქვენი აზრით, ის სანქცია, რაც ახლა დააწესა პუტინმა, რეალურად დაარტყამს ტურიზმს? თუ ფრენა არის 20-25%, დანარჩენი შემოდის ლარსთან. ეს არის 8-9%-ია მთლიანი შემოსავლის, რასაც საუბრობთ. კი ბატონო, მოგახსენებთ, აქ რა უნდა გავითვალისწინოთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის პრეზიდენტმა ერთი შეხედვით მარტო ავიამიმოსვლა შეზღუდა, მათ შორის ხათაშერის თავიდან ითქვა, რომ მარტო რუსულ კომპანიებს აეკრძალებოდათ, ანუ არ დაუკონკრეტებიათ, რომ ქართულ კომპანიებსაც ეკრძალებოდათ, ითქვა, რომ რუსულ კომპანიებს საქართველოში ფრენა აეკრძალებათ 8 ივლისიდან. ანუ ეს იმას ნიშნავდა თეორიულად, რომ ქართულ კომპანიებს შეეძლოთ ფრენა, მაგრამ მერე დააკონკრეტეს, რომ არა, ქართველებსაც არაო. იმ თუნდაც ინფორმაციას, რაც თქვენ წაიკითხეთ, რომ რუს ჟურნალისტებზე თავდასხმა და რუსეთის მოქალაქეების დაცვა და ასე შემდეგ უზრუნველყავით საქართველოში, ეს ყველაფერი იქითკენ მიყავთ მოკლედ რუსებს და თუ რუსულ პრესასაც გადავხედავ და მევადევნებ თვალყურს. ფსიქოლოგიურად საქართველოსზე რუსეთში განწყობა რუსული მედიით იქმნება, რომ საქართველო არის საომარ მდგომარეობაში, რომ ქუჩებში ისვრიან დასიცხლიანებული ადამიანების სურათები, კადრები, ასე შემდეგ, ანუ შტაბეჭდილება იქნება, რომ მთელი საქართველო ქაოსშია. ანუ ასეთ განწყობას ქმნიან. ამ დროს, აი დავასრულოთ, ლარსიდან შემოსულაც, ანუ ადამიანს პირველი რიგში უქმნიან განწყობას, რომ არ შემოვიდეს და მეორე მხრივ, ანუ საჰაერო რომ აგრძალეს და თქვენ ამბობთ, რომ ლარსიდან შეიძლება შემოვიდნენო, როდესაც ასეთი დონის პროპაგანდა საქართველოს წინააღმდეგ დარწმუნებულად ლარშიც ტექნიკური მიზეზები მოიძებნება, რომ ერთი მანქანა პირობითად არა 10 წუთი, არამედ 3 საათი შეამოწმონ, 5 საათი და ის კოლონა, რაც რუსეთიდან მოდის ვიზიტორების, ტურისტების, უზარმაზარი გახადონ, ისე რომ უბრალოდ ადამიანს არ უღირდეს იმ კოლონაში დგომა და ტექნიკურად გაართულებენ დარწმუნებული ვარ იქ შემოსვლას. ამიტომ ჩათვალეთ, რომ სახმელეთო საზღვირადანაც ფაქტობრივად, არაოფიციალურად აკრძალული იქნება ეს ხაზიც. ის რაც ახლა ხდება, აკრძალვები, სანქციები რუსეთის მხრიდან არის ერთი მხრივ ფანჯარა ალბათ იმის, რომ უფრო ფართოდ გავაღოთ ეს ფანჯარა ევროპისკენ და ამერიკისკენ. ტურისტების შემოსვლა ევროპიდან და დივერსიფიცირება ბაზრის. ამაზე მუდმივად იყო საუბარი, ოპოზიცია სულ მოუწოდებდა ხელისუფლებას, რომ არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული რუსულ ბაზარზე და უნდა ვცადოთ, რაც შეიძლება მეტად მოვიზიდოთ დასავლეთი. ამ მიმართულებით
საშუალებით რა უნდა გაკეთდეს? რა ნაბიჯები დაინახეთ თქვენ? კი, აუცილებლად უყურეთ, მთლად ისეც არ არის, რომ საქართველოს არაფერი არ გაუკეთებია ომის შემდგომ, რომ შეეცირებინა რუსული დამოკიდებულება, რუსეთზე დამოკიდებულება. ოფიციალური მონაცემებით რო ვისაუბროთ, ინვესტიციების წილი დაუშვათ რუსეთიდან შემოსული საქართველოში 10-დან 5%-მდე შემცირდა. ექსპორტით თუ ჩვენ ვიყავით დამოკიდებული თავის დროზე ოდესღაც 90-იანში თითქმის 100%-ით, შემდგომ 90-იანის ბოლოსკენ სადღაც 30%-ით, შემდგომ მცირდებოდა ეს მაჩვენებელი ეტაპობრივად, დღეს დაახლოებით სადღაც უხეშად 15%-ით ვარ დამოკიდებული. თუ ჩვენ ავიღებთ მაგალითად იგივე ღვინის ბაზრების დივერსიფიცირებას, მართალია რუსეთს ისევ დიდი წილი უჭირავს ჩვენს ექსპორტში, საექსპორტო ბაზრებში, თუმცა აქამდე თუ 100%-ით რუსეთში გადიოდა, დღეს 60% გადის და ან დივერსიფიცირება ხდება, ამას აგრეთვე დავამატებ, რაც აგერ თქვენ ახსენეთ, რომ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ევროკავშირთან, თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი ჩინეთთან, კი ბატონო, მოლაპარაკებები მიდის ინდოეთთან, ამერიკასთან და სხვა ქვეყნებთან და ეს ყველაფერი სწორედ ის ალტერნატივების ძიება, იგივე დავუშვათ ბუნებრივი გაზით, ჩვენ მარაგდებოდით 100%-ით რუსეთიდან, დღეს 5%-ზე ნაკლებია ეს მაჩვენებელი. ან უამრავი მიმართულებები ჩვენ შევამცირეთ რუსეთზე დამოკიდებულება, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ რაც დარჩა, ისიც კი ჩვენთვის მოკლევადიან პერიოდში მტკივნეულია, რომ სრულად ესე ვთქვათ მოვიშოროთ, მაგრამ გრძელვადიან პერიოდში, გრძელვადიანს როცა ვამბობ, თუნდაც 5 წელიწადს გულისხმობ და უფრო მეც, 5-10 წლის პერსპექტივაში ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ იგივე ტურისტები, იქნება ეს თუ ჩვენი საექსპორტო ბაზრები იქნება თუ ასე შემდეგ, მაგ კიდევ უფრო მეტად დივერსიფიცირებული გავხადოთ და კიდევ უფრო ნაკლებად დამოკიდებული რუსეთზე, თორე რუსეთს როდის მოუნდება და ხან საზღვარს ჩაკეტავს, ხან ღვინის ექსპორტს აკრძალავს და ხან რას იზამს, ამაზე ჩვენ ესე ვთქვათ პასუხი ამ მოვლენებმა შეგიძლიათ თქვათ, რომ მოკლევადიან პერიოდზე მაინც შეიძლება იქონიოს უარყოფითი და აქვე დავამატებ, აუცილებლად იქონიებს, სამწუხაროდ აუცილებლად იქონიებს, იმიტომ რომ ტურისტული სეზონი ფაქტობრივად დამდგარია და ეხლა უკვე დივერსიფიცირებისთვის დრო ძალიან ცოტაა, ისე რომ მთელი ესე ვთქვათ რუსული ნაკადი შეამცირო კი არა, უბრალოდ ჩაანაცვლო სხვა ვიზიტორები, სხვა ქვეყნებიდან, ამისთვის საკმაოდ ცოტა დროა დარჩენილი, მაგრამ უკაცრავად აქციაზე დაძაბულობა უნდა ჩავხოთ. რუსთაველის გამზირსტავთ პირდაპირ ეთერში. ხდებარაზე ჩვენ ვისაუბრეთ, საზოგადოების ნაწილს იქ შეკრებილებს აქვს განცდა, რომ მათ გვერდით არ უნდა იდგნენ პოლიტიკოსები, ისინი ცდილობენ გაიყვანონ და საერთოდ გაარიდონ პოლიტიკოსები ამ საპროტესტო აქციას და პარტიული აქტივის წარმომადგენლები. იმიტომ რომ გუშინ იყო შემთხვევა, მაგალითად საღამოს უკვე გვიან ღამით ის ნაწილი, პარლამენტის შენობის ზედა ნაწილი, კიბეების ზედა ნაწილი დაიკავეს პარტიული აქტივის წარმომადგენლებმა, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები იყვნენ და სწორედ ამით არიან უკმაყოფილოები. ახლა კადრში გიგაბოკერიასაც ხედავთ. მათ ხელები აქვს აწეული, ცდილობენ რომ დაამშვიდონ ახალგაზრდები, რადგან ცალსახაა მათი პოზიცია. მათ არ სურთ პოლიტიკოსების გვერდით ხილვა. თუმცა, როგორც ჩვენმა ერთ-ერთმა რესპონდენტმა გია ბუღაძემ განაცხადა პირდაპირ ეთერში, ეს პროცესი, რასაც ჩვენ ახლა ამ დღეების განმავლობაში თვალს ვადევნებთ, არის პოლიტიკური პროცესი და შესაბამისად მაინც ვერ აცდებიან ისინი იმას, რომ მათ გვერდით იქნებიან პოლიტიკოსები. ხელისუფლების წარმომადგენლების პოზიციაც ცალსახაა, ისინი ამბობენ, რომ პოლიტიკოსები ოპოზიციიდან ცდილობენ პოლიტიკური ქულების დაწერას იმით, რაც ხდება ახლა ქვეყანაში და აგრესიულად არიან ისინი განწყობილები და სწორედ ხელისუფლება მათ ოპოზიციას აბრალებს იმას, რომ დაძაბულობა აქციაზე და შეხვა შემოხვა დაიწყოს სწორედ მათი მოწოდებების შემდეგ, რომ მოუწოდებენ ისინი, რომ შესულიყან პარლამენტის ეზოში. ეს არის პირდაპირი ჩართვა რუსთაველის გამზირიდან. ხედავთ ერთ-ერთ გამომცვლელს, აქციის მონაწილეს, ის მოუწოდებს შეძახილებია საქართველო და ძირითადად აქციის მონაწილეები იკავებენ ტრიბუნას და იქ არ ჩანან პოლიტიკოსები. პოლიტიკოსები არიან აქციაზე, თუმცა მათ არ ეძლევათ საშუალება, არ აძლევენ აქციის მონაწილეები მის საშუალებას, რომ გამოვიდნენ და სიღრმად თქვან.
დავბრუნდეთ ისევ სტუდიაში. მოვლენათა განვითარების შესაბამისად ჩვენ ისევ დაუბრუნდებით რუსთაველის გამზირს. დივერსიფიცირებაზე ვსაუბრობდით. ახლა არ არის იმის დრო, რომ მოვახდინოთ, მოვახერხოთ გადაწყობა უცბად ასე ევროპელი ტურისტების შემოყვანა. დროში უბრალოდ რამდენად შესაძლებელი არის ესე შესაძლებლობებზე მაქვს საუბარი დიახტესიერად ესე უცება გადაწყობა არის საკმაოდ რთული, არ ვიტყოდი შეუძლებელი, იმიტომ რომ დედამიწაზე ყველაფერია შესაძლებელი, თუმცა ძალიან რთულია და ფაქტობრივად დაწყებულ ტურისტულ სეზონს უკვე ესე მარტივად ვერ გადაალაგებ. თუმცა ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველ მომდევნო წელს უნდა შევამციროთ და ეს გვიჩვენებს ყველანაირი, ესე ვთქვათ, არა მარტო სტატისტიკა, ცხოვრება გვიჩვენებს, რომ რუსეთზე დამოკიდებულება არაფერს სასიკეთო საქართველოსთვის არ ხადაგს. შესაბამისად, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს აუცილებლად, უბრალოდ ფაქტს აღვნიშნავ, რომ მოკლევადიან პერიოდში, როდესაც შენ გააქვს იცი, რომ ასეულობით 1000 რუსი ტურისტი უნდა შემოვიდეს და ასეულობით მილიონი დოლარი უნდა დახარჯოს და უცებ რომ ისინი გაქრებიან, რა თქმა უნდა, პრობლემა აქ იქნება, მაგრამ აქვე აღვნიშნავდი სხვათა შორის და სოციალური ქსელებით გავრცელდა მოწოდება, რომ ეს რუსი ტურისტები ჩავანაცვლოთ ჩვენ თვითონ. ანუ ჩვენ თუ გეგმავდით საზღვარგარეთ წასვლას, ვეცადოთ რომ ისევ ქართულ ტურისტებს მეკითხა თქვენთვის, რომ შევადაროთ სასტუმროს ფასები, იგივე. თბილისის ახლომდებარე სასტუმროებშიც რომ მოინდომოს ადამიანმა შაბათ-კვირას გასვლოთ. სოციალურ ქსელშიც რომ გადავხედოთ, არის უკმაყოფილება, რომ ამ ფასად შესაძლებელია ევროპაში კარგად დასვლა. ქუთაისიდან წახვიდე და კარგად დაისვენო. შესაბამისად, როდესაც მომხმარებელს არ აქვს პირობები და შეთავაზება, ეს იქნება სასტუმროს მეპატრონე, მფლობელი ფასები არის საქართველოს გაცილებით მაღალი, ვიდრე ჩავანაცვლოთ. კი, აი გეტყვით სხვათა შორის შარშან ახალ წელს 2018-19 წელი რო შემოდიოდა მოკლედ კარზე, გადავწყვიტე რომ დავინტერესდი ესე ვთქვათ პირველ ეტაპზე, რომ აი ბაკურიანში რო შევხვდე ახალ წელს, რომ დავისვენო რა დამიჯდებოდა. რო გადავითვალე რომ რამდენიმე 1-4-5 დღით რო წავსულიყავი ბაკურიანში, იგივე თანხით, ანუ სასტუმროს და ყველაფრის გათვალისწინებით, გადავხედე ვიზეარს და გადავხედე რომ დაახლოებით მილანში რო წავსულიყავი ან ბერლინში, 5 დღით იგივე თანხა მჭირდებოდა, არც მეტი არც ნაკლები რა და ქართველისთვის, რომელსაც შეუძლია ბაკურიანში დაისვენოს ან მილანში, შეიძლება ძალიან დიდი ცდუნება იყოს, რომ მილანში წავიდეს სწორედაც. სწორედ აი ამ ფასების გამო და თუ ესე შეიძლება ცოტა ცუდადაც გამომივიდეს, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ თუ ქართველები ტურისტულ სექტორში დასაქმებულები ვერ ხვდებიან იმას, რომ ეს ფასები უნდა იყოს ადეკვატური იმ სერვისისა, რასაც თავაზობენ და როგორც წესი, ფასები ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე ის მომსახურება, რასაც ისინი იძლევიან, ასე გაგრძელება არ შეიძლება და თუ რუსი ტურისტები ამ ეტაპზე დააკლდება ამ სფეროს, შეიძლება სწორედ აი ეს არაპროპორციული ზრდა, ესე ვთქვათ, ტურისტული ინფრასტრუქტურის და ძალიან დიდი ნაკადებით ზრდა ტურისტთა რაოდენობის საქართველოში სწორედ ეს განაპირობებს ეს მაღალ ფასებს და თუ ეს ტურისტთა შემოსვლა შემცირდება გარკვეულწილად შეიძლება ის ფასებიც დაბალანსდეს შიდა ტურიზმი არის განსავითარებელი და შემცირებული საგარეო ტურიზმის ხარჯზე შესაძლოა ფასებმაც დაიწიოს და ქართველებმაც არა თურქეთში და არა სხვაგან დავისვენოთ არამედ ისევ საქართველოში ჩვენს კურორტებზე დავისვენოთ. ხერხი, რასაც ახლა პუტინი აკეთებს ფრენების აკრძალვასთან დაკავშირებით და ტურისტებისთვის შეზღუდვების დაწესებასთან დაკავშირებით არის უკვე კარგად გამოცდილი. იგივე რასაც აკეთებდა თურქეთთან მიმართებით. თურქეთში იმ ავიაინციდენტის შემდეგ რაც მოხდა, აკრძალა ტურისტებს, აუკრძალა პირდაპირ ჩასვლა თურქეთში. ამას იყენებს ყოველთვის პოლიტიკურად, როცა ჭირდება პუტინი. ისევ მივდივართ იქ, რომ დივერსიფიცირებაზე უნდა ვისაუბრო ისევ. რამდენად კარგად ვიყენებთ ჩინეთის ბაზარს და ჩინეთთან გაფორმებულ ხელშეკრულებას? რამდენად ადეკვატურად ვიყენებთ იგივე თავისუფალ ვაჭრობას ევროპის სივრცესთან? გაცილებით მეტია შესაძლებელი, მეტის გაკეთება შეუძლია ხელისუფლებას და ვერ ვაკეთებთ თუ რასთან არის დაკავშირებული? კი ბატონო, რუსეთი ნამდვილად იყენებს არა მხოლოდ ტურისტებს, არამედ ვაჭრობას და თუნდაც იგივე შანტაჟის ენას ძალიან ხშირად იმათ მიმართ, ვინც ესე ვთქვათ არ ეპიტნავება რაღაც მომენტში. თურქეთიც, ეგვიპტეც, სხვა ქვეყნებიც, სადაც რუსი ტურისტები დიდი რაოდენობით ჩადიან და დიდ ფულს ხარჯავენ, დიდად არიან დამოკიდებული რუსეთზე. მოგეხსენებათ, რომ თურქეთმა ჩამოაგდო ჯერ რუსული თვითმფრინავი, ჯერ ამას ესე ვთქვათ გამბედაობა დავარქვათ, ამას დასჭირდებოდა რომ ეს გაეკეთებინა და მე ბოდიშიც კი მოიხადა თურქეთის პრეზიდენტმა, როდესაც მიხვდა ეს რუსი ტურისტები რამდენად მნიშვნელოვანი იყო მისი ეკონომიკისთვის. ჩვენ გავრილოვი ჩამოვაგდეთ. ხო, რაღაცა პარალელები შეიძლება გავავლოთ და ჩვენც დავინახავთ და სამწუხაროდ ასე არის, რომ თუ ეს პროცესი რაღაცა
რაღაცნაირად არ შეჩერდა, რუსი ტურისტები მაინც მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ქართული ეკონომიკისთვის. ამიტომ უნდა შევცვალოთ, აი რაც შეეხება ჩინეთს და ევროკავშირს, ვიყენებთ მართალი გითხრათ, თუმცა არა სრულფასოვნად, რაც ჩვენ შეგვიძლია, მაგრამ კიდევ ერთხელ, აი რამდენიმე მაგალითს მოგიყვანთ, რა წარმატებები გვაქვს ამ მიმართულებით. ქუთაისში მოგეხსენებათ ელექტრომობილების ქარხანა იხსნება, რომელიც წარმოების 50% ევროკავშირის ქვეყნებში გააგზავნის, იხსნება მზის პანელების ქარხანა, რომელიც აგრეთვე თავის ნაწარმის გარკვეულ ნაწილს ევროკავშირში გააგზავნის. აი ასეთი ტიპის თანამშრომლობაშია ჩვენი მომავალი. ეს ინვესტიციები ჩინური ინვესტიციები გახლავთ და მაგრამ ამავე დროს არის რიგი პროდუქტი, რომელიც უბრალოდ იმიტომ ვერ გააქვთ ევროპაში, რომ არ არსებობს ქვეყანაში შესაბამისი სტანდარტების ლაბორატორია, იმიტომ რომ ლაბორატორიული დასკვნის გარეშე არავინ შეუშვებს ჩვენს პროდუქტს. აი ამ ხრივ რა შეიძლება რომ გაკეთდეს? როგორ იცით, ეს არის მართლაც პრობლემა, თუმცა ბოლო წლებში ძალიან ბევრი მიმართულებით გამოსწორდა ეს ხარვეზი და უკვე ძალიან ბევრი მიმართულებით არის შესაძლებელი ამ სერტიფიკატების მოპოვება და ბოლო არსებობს თუნდაც იგივე ევროკავშირის ინიციატივით და სხვადასხვა საელჩოების თუ არასამთავრობო ორგანიზაციების ხარდაჭერის შესაძლებლობა, რომ შენ მოახერხო შენი პროდუქციის სერტიფიცირება, პარტნიორების მოძებნა ევროკავშირში და ასე შემდეგ. ამას საელჩოები თვითონაც აკეთებენ, ევროკავშირიც აკეთებს და არის ამ მიმართულებით გარკვეული ძვრები. თუმცა ჩვენ შემთხვევაში სერტიფიცირებაზე არანაკლები პრობლემაა მასშტაბი. ჩვენთან როგორც მოგეხსენებათ, ფერმერული მეურნეობა ნაკლებადაა განვითარებული, უფრო გლეხური მეურნეობა შეიძლება ამას დავარქვათ, რომ თავისთვის მოყავთ შეზღუდულ მონაკვეთზე გარკვეული პროდუქცია და ის მოცულობა, რომელსაც რიგითი გლეხი აწარმოებს, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ შენ საერთაშორისო დონეზე შენი პროდუქტი გაიტანო და ვიღაცა გენდოს და ვიღაცა დაინტერესდეს შენით. ამიტომ კომპლექსური ისინია. ერთი კითხვაც მექნება, გასაგებია ტურისტების ჩანაცვლება შესაძლებელია. ხორბლის იმპორტიორი ქვეყანა ვართ და დიდ ნაწილს ვყიდულობთ რუსეთისგან, შეგვაქვს რუსეთისგან. ამ მიმართულებით რა შეიძლება გააკეთოს პუტინმა? ყველაზე ცუდი სცენარი რომ განვიხილოთ და რამდენად შესაძლებელია რუსული ხორბლის ჩანაცვლება და რამდენად შესაძლოა შემდეგ გააძვიროს ამან პური? ხორბლის მომწოდებლები ჩვენ რამდენიმე ყავს, რუსეთი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომწოდებელი, აგრეთვე ყაზახეთია და უკრაინა თავისი მასშტაბით და მნიშვნელობით შემდგომი პარტნიორები ამ კუთხით ჩვენი და რა თქმა უნდა ჩანაცვლება მათი შესაძლებელია, უბრალოდ უპირატესობა რუსეთის არის, შედარებით უკეთეს ფასი იძლეოდა ხორბალზე. მოგეხსენებათ, ხორბლის წარმოებლები ჩვენც ვართ, მაგრამ მხოლოდ ახლობთ 2 თვისთვის არის საკმარისი წელიწადში ქართული ხორბლის მოხმარება და დანარჩენი იმპორტზე ვარ დამოკიდებული, ამიტომ ფასის გაზრდა შეიძლება მოხდეს, მაგრამ აქვე ბოლო-ბოლო მოკლედ ის უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად, რომ დამოუკიდებლობა მოითხოვს გარკვეულ ხარჯს, გარკვეულ თვირთს. დამოუკიდებლები ვიყოთ, ვიდრე იაფ პურს ჭამდე. კი ბატონო, მაგის თქვა მინდა და მადლობა, ვახტანგ ჭარაია ექსპერტი, გვერდებოდა საუბრობდით პირდაპირ ეთერში.